ოჯახი მუშაობდით დღეს უკვე 17-18 აგერ მოსახლეობა მეზობლები დასაქმებული ყავს. საქართველოში წარმოებული ყველის ევროკავშირის ბაზარზე გასატანად ფერმერებს წარმოების ტექნოლოგიურად გადაიარაღება და იაფი კაპიტალის მოზიდვა უწევთ. 10 წელია რაც გოჩა ღაღაშვილს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კურდღელაურში ყველის ბიზნესი აქვს. ღაღაშვილმა საოჯახო ბიზნესი აქცია მზარდ წარმოებად, სადაც 18 ადგილობრივია დასაქმებული. საწარმოში პროდუქტის უსაფრთხო მაღალტექნოლოგიური წარმოების დანერგვის მიუხედავად, პროდუქციის რეალიზაცია კვლავ სერიოზულ პრობლემად რჩება. მეწარმე ამბობს, რომ ცივი ყველის დავარგებული ცხრა სახეობა გემოვნური თვისებებით უნიკალურია. 2002 წელს უკვე ავაშენეთ აქ პატარა მინი საწარმო. ეს რასაც ხედავთ, იყო ამის მეოთხედი. ყიდით ჰიპერმარკეტებში, როგორც არის გუდვილი, როგორც არის კარფური, ფუდმარტი, თელავშიც ყიდით. უბრალოდ პროდუქციის თვითღირებულება, კილოგრამი ყველი გვიჯდება ჩვენ, თვითღირებულება უკვე ძვირია, 13-14 ლარი შესაბამისად, 15-16-17-18 ლარი, 20 ლარი ცხვირს ყველი ახლა, ყველს რო სამითვე ფერები ისშრება, კლებულობს წონაში და გვიწევს ცოტა მეტ ძვირად, 20-დან 25 ლარამდე გავყიდოთ ხოლმე ესე. საწარმოს ჰასპის მენეჯერი თამარ ჯინჭარაული აღნიშნავს, რომ პროექტის მოლი კახეთში ფინანსური დახმარებით საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების ჰასპის სისტემა დანერგეს. ჯინჭარაულის ინფორმაციით საწარმო უახლოვდება ევროკავშირის სტანდარტებს. ესა გვაქვს საფერავში გადაზელილი პრესილი ყველი, რომელიც მერე ძველდება საფერავში, ნატურალურ ღვინოში. ვაძველებთ წარმოების თარიღს თან ვურთავთ. ეს არის 17 მარტს დამზადებული, უნდა დაძველდეს ერთი თვის მანძილზე მაინც. ეს არის ყველი დასაძველებელი ოთახი, სადაც ყველი გადის ბოლო სტადიას. აქ გვაქვს ქართული პრესილი ყველები, რომელიც ძველდება ქართული წესით დავარგებული საფერავში. გვაქვს ერთი ყველი სხვადასხვა სახე, ჭაჭაში დავარგებული, დაძველებული, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სანელებლებით საფერავში. ექსპერტები მეწარმეებს ურჩევენ გაატარონ ყველა ის ღონისძიება, რომელსაც ითვალისწინებს ღრმა და ყოვლისმომცველი ვაჭრობის შესახებ დოკუმენტი, რაც ევროპის ბაზარზე ქართული პროდუქტის დამკვიდრების მთავარი წინაპირობაა. დიდ დასახლებულ პუნქტში უნდა იყოს აუცილებლად საინფორმაციო ცენტრი და საინფორმაციო ცენტრში უნდა იყოს კვალიფიცირებული სპეციალისტი, უნდა ქონდეს მას წვდომა მასალებთან და უნდა ქონდეს მას კავშირი სახელმწიფო დაწესებულებებთან, რომლებიც ამ კონკრეტულ საკითხებზე მუშაობენ. იმიტომ რომ ხის პროდუქცია მანამდე სანამ შედის ევროკავშირის ტერიტორიაზე მოწმდება რამდენად აკმაყოფილებს ის იმ მაღალ მოთხოვნებს, რომელიც აქვს ევროკავშირის ტერიტორიაზე შესულ საქონელს, ბაზარზე დადებულ გაყიდულ საქონელს უვნებლობის თვალსაზრისით. გოჩა ღაღაშვილი სამომავლოდ ყველის წარმოების კიდევ უფრო გაფართოებას აპირებს.